Media Holding-ი ჰერეთი წარმოგიდგენთ ახალ ამბებს. ჩვენ ყიდით რეკლამას და არა ახალ ამბებს. მოგესალმებით რადიო თბილისის სტუდიიდან ახალ ამბებს ნატო მეგუთნიშვილი გაგაცნობთ. ოკუპირებული აფხაზეთის დეფაქტო მთავრობის გადაწყვეტილებით მესაზღვრეები ოკუპირებულ რეგიონში მცხოვრებთ ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებულ ტერიტორიაზე არ უშვებენ. რატომ ჩაიკეტა ენგურის ხიდი? ახლა თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება ჩვენი კორესპონდენტი სამეგრელოში თეა შონია. თეა, გისმენთ? დიახ, ნატალია, როგორც ჩვენ აღნიშნე, ენგურის ცენტრალური ხიდი, რომელიც ერთადერთი გადასასვლელია, დღეიდან სავარაუდოდ 10 აპრილის ჩათვლით ჩაიკეტა. ეგრეთ წოდებული მესაზღვრეები ოკუპირებულ რეგიონში მცხოვრებ ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებულ ტერიტორიას არ უშვებენ, ხოლო მათ, ვინც ამჟამად ამ ტერიტორიაზეა, შეუძლებთ სამეგრელოს რეგიონიდან აფხაზეთში დაბრუნდნენ. მოქალაქეები რადიო თბილისთან ამბობენ, რომ მათთვის არავის განუმარტავს, თუ რატომ ჩაიკეტა ხიდი 10 აპრილის ჩათვლით. ისინი შეზღუდვას თბილისში 9 აპროს დაგეგმილ აქციას უკავშირდებენ, რადგან მათი თქმით აფხაზებს ეშინიათ არეულობის და სწორედ მამონ გამოიწვია ის, რომ ერთადერთი ცენტრალური გადასასვლელი 3 დღით ჩაიკეტა. ოფიციალური ინფორმაცია აფხაზურ მხარეს ჯერჯერობით არ გაუკეთებია და არც კომენტარი არ გაუკეთებიათ საქართველოს უსაფრთხოების სამსახურში. ასევე ჩვენი ინფორმაციით ადმინისტრაციული საზღვარი ფახულანი ოუშის ტერიტორიაზე ორმხრივად არის ჩაკეტილი. ნატალია, დიდი მადლობა. თეა, გემშვიდობები. პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი სამეგრელოში თეა შონია გვერთვებოდა.